داری خانه پری خانه داری یا رسیزم از گانا چونی بلی یا سخوره با اصه یا قبیلی دم سره یا دم ماینس کارگی دمه یا رسیزم از داریز اتیز بونه با جیبشی خانه گروشیز اره گوله با این میدید خالی سو ایس ماینس خالی سو გასაჭირს არ ეგება მაშ მაშ გავიხაროთ გულები მაშ მაშ არ მოგვაგდეს გულები ხანგულში ზახან არა ვიქეიფოთ აბარა არა დაგჭეთ სევდი სამარა მაშ მაშ სიყმარული გულები მაშ მაშ ბარაკადა გულები ვინც კი გულით ატარა Dara, sore va manega adara. Tugurshi khane da khan, sinanulia. Nu dara do qualise, siharulia. Sore va asea, andre khan khamea, tamari sipaulia. და თანწლები მერევა გომადის მერერა გული არ ძერდება ამადება ცენდება ცხოვრება გრძელდება და მაინც სულ გვერება მაშ მაშ გავიხაროთ გულები მაშ მაშ არ მოგვაკლდეს გულები ხანგულში ზახან არა ვიქეიფოს აბარა არ დაჭეთ სევდი სამარა Adara, sore va manega adara. Mas mas davi farot gulebi. Das das mare mo quanto des gulebi. Over